ასე ჰქვია კონცერტების სერიას, რომლებიც თბილისსა და რეგიონებში იმართება. პროექტის ფარგლებში ბათუმში ახალგაზრდა პიანისტებთან მასტერკლასი თამარ ლიჩელმა გამართა. ქართული კლასიკური მუსიკის საღამოები საფორტეპიანო, კამერულ და ვოკალურ მუსიკას აერთიანებს. ბედნიერები ვართ, რომ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენი სამუსიკო სკოლა ღებულობს მონაწილეობას. ეს არის მასტერკლასები, რომელსაც ქალბატონი თათა ჩაატარებს ჩვენი სკოლის მოსწავლეებთან. ეს მასტერკლასი ნამდვილად საინტერესო იქნება, ძალიან სასარგებლო იქნება ეს არა მარტო მოსწავლეებისთვის, ასევე პედაგოგებისთვის. მასტერკლასი ისეთი რაღაცაა, ეს არის ერთჯერადი, ხო რჩევა, მაგრამ ამავე დროს ვიცი, რომ შეიძლება იქ ერთი, აი ორ საათიან მასტერკლასში შეიძლება ერთი სიტყვა ან ერთი წინადადება იყოს ისეთი, რომელიც ჩემთვის აღმოჩნდეს გადამწყვეტი. ძალიან მიხარია და ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ ამ პროექტის ფარგლებში აი ძალიან ბევრი გვქონდეს ესეთი ახალგაზრდებთან შეხვედრა. ფილმ ფეოლას.